Teidi's got slava, Tarak Ali Gaetano! Dinamo, Teidi, Kargia. Asi chain le batel de. Dame Cristi. Ah, chudres. Asi chain le batel de. Ჯერობით პატრონები ფრობენ რა თქმა უნდა გულს და სათამაშოებს და სელაზაკ აღარ ედის კარგი თამაში ამოვიდა ჩაჭრაზე ჰანდიკაპის ეს მოიწოვენ ორბურთიანი ნახეთ აა ჩუბეს დინამოს უიცადეთ რომ საბანაზე იყო დრამირებული და ამ სეზონში მისი გამოჯამწელება გამოიტანა კარიდანა შემდეგ ეკმეს ძალიან საფათო და ეს აბა